Քաղաք Մարնեուլի სამხედრო დასახლებაში საცხოვრებელ კორპუსებს, რომელშიც აფხაზეთიდან დევნილი ოჯახები ცხოვრობენ, რეაბილიტაცია უტარდება. Ადგილზე, სადაც 8 ადგილობრივი მუშახელი დასაქმდა, შენობების კაპიტალური გამაგრების სამუშაოები ხორციელდება. იძლებით გადაადგილებული ოჯახების საცხოვრებელი კორპუსების აღდგენას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ახორციელებს. ინფრასტრუქტურული პროექტი 2015 წლის მაისში დაიწყო და აგვისტოში დასრულდება. პროცესი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. Քალაქ მარნეულში ნომერ 1 სამხედრო ქალაქში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები ორსართულიან კორპუსების. ეს არის ნომერ 1 კორპუსი და ნომერ 11. Იქ მოხდება გამაგრებით სამუშაოები და რაც რეაბილიტაცია დაჭირდება ფასადებს და პოდიესტებს, მაგით შეკეთდება.